ძიან. ჩაიწირები დაასა ჩაიწირები საღვიკოს თქვენი მკვდრისათა თითოეულ მაყურებელს მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო იმისთვის რომ მოვიდა ჩვენ სპექტაკლზე დღეს და პლუს ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო იმიტომ რომ ეს სპექტაკლი მოგესალმებათ იყოს საქველმოქმედო და ესენი ნამდვილად გულით მოვიდნენ სპექტაკლის სანახავად და გულით მოვიდნენ ამ არაჩვეულებრივი ბავშვის დასახმარებლად ემოციები რა თქმა უნდა შეიძლება ვერც გამოვხატო ახლა, იმიტომ რომ ეს არის საქმე, რომელიც ალბათ ნებისმიერი ქრისტიანისთვის არის ძალიან დიდი მადლობა. მერტმა ჯანმრთელობა მისცეს ერემია ქეცბაიას. მე უფრო დიდი ცოდვა მაქვს. მე უფრო დიდი ცოდვა მაქვს. ორი დღის წინ მოიწერეს ეს საერთი წერილი, რომ თუ ბავშვი არ იქნება 18-ში კლინიკაში გრაფიკიდან ამოვარდებოდა და ოპერაცია ვერ ჩატარდებოდა. იმედი მაქვს პირველ რიგში ღმერთის, მე იქაური პროფესორების და ექიმების, ვინც ძულ შეიტანს და ვინც დაეხმარება შემშვილს გამოჯანმრთელებაში. და ღმერთის იმედით ყველაფერი კარგად იქნება ასემჯერ. ყველას დიდი მადლობა ბრძანებისათვის, ვინც ძულ შეიტანა ჩემი შვილის კეთილდღეობისა და გამოჯანმრთელებისთვის. რუსთაველის თეატრის დახმარებით დღეს 6 წლის ერემია ქეცბაიას შეუგროვეთ ის თანხა რომელიც აუცილებელი იყო საოპერაციოდ მას ანგიოლოგიური დაავადება აქვს ეს არის ვენების დაავადება რომელიც მოცვატყოფნის დროს აღმოაჩნდა დაიბადა ბავშვი უკვე დაავადებით განვითარებელი ვენებით სამეგრელო ზემოსვამთის გუბერნის ადმინისტრაციის ინიციატივით და ორგანიზებით და ასევე არასამთავრობო ორგანიზაცია არტ უნივერსალის ორგანიზებით დღეს რუსთაველის თეატრი ჩამოგზავნდა რათა დახმარებოდით ამბავს და რა ვიცი შემოვიდა 8450 ლარი